საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5-ს 15 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2361 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გადრდილია და შეადგენს 121,755 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 11,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ამომშავ ჩვენ ლოტოტრონი 2361-თ, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2361-თ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი გვეცოდინება რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 16, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მეორე ბურთი არის 29. 16 და 29, ორი რიცხვი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის დამთხოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 34. 16, 29 და 34. მეოთხე ბურთის ჯერია. და მეოთხე რიცხვი არის 26. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 16, 29, 34 და 26. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 18. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კიდევ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმოთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 16, შემდეგ 29, 34, 26 და 18. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2361 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 652-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 1,900,000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g და მხოლოდ 2 ლარად შეიძინეთ ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 694-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 375 ლარი. ბოლოსო ჩვენს მოგებულებს მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 535 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კიდევ დაგემშვიდობეთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.